თვალის, იმიტომ რომ ეს ის თემა არის სამართლიანობა, საქმიანი ოპონირება, სადაც აი ნამდვილად ზადავარს ნებისმიერ დროს თანამშრომლობისათვის არავის არც ეს, არც მასმედიას, არც მით უმეტეს დეპუტატს თუ გამგეობის წარმოადგენს არასოდეს პრობლემა არ აქვს ჩვენთან ურთიერთობის შეხვედრის და ჩვენი რაღაც ერთობლივად გადაწყვეტილებების მიღების. მაგრამ როცა არის საკითხი არასამართლიანი, როცა აძლევ ადამიანს აი ეს განმარტებას თუ რატომ ანუ ამაზე რაღაც რეაგირება, პიროვნება უნდა მოახდინოს. მე ვფიქრობ, რომ ეს ტრიბუნა არ უნდა იქნეს გამოყენებული მხოლოდ იმისათვის, რომ აი სადღაც პრესაში მოხდეს თუ რაღაცა დაგაფიქსიროს. ეს უნდა მოხდეს იმისათვის, რომ თქვენ როგორც ხედავთ ჩემო კოლეგებო, რომ უფრო კარგად დაგინახოთ, უფრო კარგად ჩავხედოთ ერთმანეთს თვალებში და უფრო ჩვენი საქმე მოხდა. ზოგიერთი კიდე აი იმიტომ რომ გადაგონატკენი ვარ. აი გაკადრეს თქვენ, აკადრეს ჩვენ საკრებულოს ის შემოხალხო და ამას უნდა ახდენს თქვენი ჩვეულებრივი ადამიანური კაცური რეაქცია და ხალხური, რომელიც ნამდვილად არ გეკუთვნის და ნამდვილად არ გეკუთვნის. იმიტომ ეხლა ყველაფერზე კარგად არის და აი მივდივარ წინ და აი ვაშენებთ რაღაც ახალ ქვეყანას, ესე ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ბევრი საჭიროებები და ხალხოსები დაანახე ჩვენი მუშაობის პერიოდში. ეს არის პირველ რიგში თქვენი აქტიურობა. აქტიურობა იქეთკენ რომ რაც შეიძლება აი მეტი საინტერესო წინადადებები პროექტების სახით, თუნდაც სიტყვიერი სახით იქნეს შემოტანილი საკრებულოზე. ანუ მხოლოდ ისეთი რომ აი გამგეობის იურისტი თქვა ან საფინანსო სამსახური ან შესაძლებელი სამსახური უამზადეს პროექტს შემოიტანა და ჩვენ ამაზე ვიმჯერებთ, ეს არ უნდა იყოს საკრებულოს მუშაობის თემა. ანუ რაც შეიძლება მეტი თვითონ ჩვენგან უნდა წამოვიდეს ჩვენგან, იმიტომ რომ თქვენ დეპუტატები წამდებით უფრო მეტი ურთიერთობა, ახლობლობა ეს გაქვთ კონტაქტი გაქვთ თქვენ თანასოფლელებთან. არის საკითხები შეიძლება რა არის ინიციირების საკითხი, აი თქვა აი ბატონი ალიკო აი კარიერთან დაკავშირებით გახსოვთ როდის საუბრობთ თქვენ რომ როცა თქვენთან ვიყავი ამასული იქნებ კარიერი რაღაც გამოგვეცეს რომ აი ხო გადასწრა. ანუ მთავარი არის ინიციირება პრობლემის საკითხის დასმა. ამიტომ პირველი საჭიროება რაც მინდა ვთხოვო დეპუტატებს ეგ არის თქვენი აქტიურობა, თქვენ თუნდაც წერილობით კომისიებში მუშაობის დროს, ფრაქციებთან ურთიერთობის დროს ვიყვეთ აქტიურები. საკითხი არ არსებობს, რომელსაც პასუხი არ ქონდეს. მით უმეტეს ჩვენთან, იმიტომ რომ მუშაობ ძალიან ღია და გამჭირვალე. არავისთვის პრობლემატური ურთიერთობა არ არსებობს. მეორე საკითხი და გამეორდები ეს არის საქმიანი და სამართლიანი ოპონირება. ყოველთვის ზადოვარ ხალბატონო ლედა. აი იცით ეხლა თქვენს რა ნებისმიერ საკითხზე, სადაც შეიძლება რომ ალეკონ თავისი თქვათ რაღაც თანამდებობრივი, თუნდაც მეგობრული, თუნდაც რაღაც ურთიერთობები გამოიყენოს იმისთვის, რომ დაიძრას ზოგიერთი საკითხი, ან გადაწყდეს ზოგიერთი პრობლემა, რომელიც არას ხო და არ შემოსულა არც ერთი გამოსვამო კარგა რამდენიმე რეპლიკისა თქვა საუბრისა, რაც ფორმაზე არის. ან ნამდვილად არ ყოფილა. ალბათ არაფერი მე უდავთვალებს საკითხებზე გადავდივარ. აი ბატონ კახასთან ჩვენც ხო არაერთხელ გქონდა თქვა შეხვედრები სხვადასხვა საკითხებზე შიგავ თქვა პარტიული თუნდაც საკითხები რომლებიც არ უნდა დაყენდეს. აი ვიცით რომ ბოლო პერიოდია თქვა იგივე კახასთან ხდება საკითხი თქვა ავღანელებთან დაკავშირებით დახმარებების გაწევასთან დაკავშირებით. სამაჩაბლოს. ხო ანუ ეს ის თემა არის რომელიც ვფიქრობ რომ 12 წლის ბიუჯეტში მაინც უნდა იქნეს გათვალისწინებული და შენც ხედავ კახა ხო აი არ არსებობს ცვლილება სადაც მცირედი მაინც სოციალური პროექტები არ ყოფილიყო და ანუ როცა ადამიანი აკადემიის საკითხს ხო ახლა 12 წლისთვის უკვე ავდიოდი და ნამდვილად მეც ვიქნები ლობისტი სხვებთან ერთად მეგობრებთან ერთად რომ ეს საკითხი იქნეს გათვალისწინებული. ამას კი უკვე საქმიანი დაანახო და რაღაც ისეთი ზოგადი ფრაზებით ადამიანის შემოიფარგლებს. ეს არის დაყენის საკითხს ვიყვები გაითვალისწინე არ არის საშუალება, გაიგე რომ არ არის საშუალება, თუ კი არის საშუალება მოითხოვე და აი ამას კი საქმიანი ურთიერთობა. და მესამე რაც არის ნამდვილად მოსახლეობას არასამთავრობოებს მასმედიის წარმომადგენლებს კიდევ ერთხელ მინდა ვთხოვო რომ მაქსიმალურად ჩავთოთ მოსახლეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. აი ვამბობთ რომ კი სხვა კუთხით დარბაზის კუთხით საჯარო განხილვებით, მაგრამ ვფიქრობ რომ ეს არ არის სრულყოფილი. კიდევ მეტად უნდა იქნეს ადამიანები ჩართული სხვადასხვა საქმიანობებში. ეხლა სამომავლო გეგმებზე გესაუბრებით და ნუ ამითი ამოწურდა ჩემს გამოსვლას, ბოდიშგითი რომ იქნებ გამიგრძელდა შეიძლება ემოციურადაც საუბრობდე, მაგრამ აი მინდა ვიცოდეთ რომ ერთად რა გავაკეთეთ საკრებულომ ბატონმა გიამ წარმოგიდგინა გამგეობის საქმე სამომავლო გეგმებზე. ეხლა უკვე მომავალ დამტკიცდება სამუშაო ჯგუფი, რომელიც იმუშავებს სტატიკური განვითარების გეგმის მომზადებაზე. ასევე მნიშვნელოვანი არის სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიის შემუშავება უძველეს მუნიციპალიტეტში მომავალი 5-7 წლისათვის და დეტალურად იქნება გაწერილი ყველა აქტივობა, რაც უნდა ჩატარდეს ამ დარგის განვითარებისათვის. გერბთან და სიმბოლოებთან დაკავშირებით ბატონია თუ არ ძლევს მუშაობას. სამუშაო ჯგუფმა დადო შედეგი 5 ძირითადი ესე ვთქვათ ელემენტი, რომელიც მიიღეს მონაწილეობას გერბის შემუშავებაში
ნებისმიერი სამუშაოები გრძელდება, შეხვედრები მოსახლეობასთან, ბიუროს გასწვრივი ხდომები, ეს არის აუცილებელი და თითქმის ყოველდღიური საქმიანობა და აი მართლაც 24 საათიანი მონიტორინგი პროექტების შესრულებაზე. ხალხო ჩვენ რა მუშაობთ ამდენს და თქვათ აი მართლა შედეგები მართლაც რისთვის გვაქვს, იმისათვის გვაქვს, რომ ამივიღოთ კარგი ოზურგეთი, აი ესეთი ოზურგეთი, რომელიც იქნება ჩვენს დავწერეთ ჩვენი ხედვა, რა გვინდა ჩვენი საკრებულოს 4 წლიანი მუშაობის პერიოდში, რას გვინდა რომ მივაქციოთ ერთად. ეს არის ოზურგეთი, გორის ადმინისტრაციული ცენტრი, ევროპული მუნიციპალიტეტი მოწესრიგებული ინფრასტრუქტურით. იმიტომ რომ ინფრასტრუქტურაზე მეც რა ბატონ გიამაც ბევრი ვისაუბრეთ თუ რა კეთდება. და გვინდა რომ მივაქციოთ ჩვენი მუშაობის პერიოდში, გვინდა ვიყვეთ განვითარებული აგრობიზნესით, ძლიერი საოჯახო მეურნეობით, ეკონომიკით, ტურიზმით. ამიტომაც გითხარით ის ოფის მეურნეობის განვითარების გეგმა. იგივე თქვა ის საგრანტო პროგრამები, რომლითაც ტურიზმი ეხმარებით სხვადასხვა კუთხით. ნამდვილად ამან უნდა შეუწყოს და მეგვიყვანს ამ შედეგებამდე. დასაქმების მაღალი მაჩვენებლით, რომელიც ძალიან დიდი პრობლემა არის და მართლაც გადასაწყვეტი არის და ძლიერი ადგილობრივი თვითმმართველობით, რომლის თხოვნა მაქვს ნამდვილად თოვნაში არის ის საჭიროებები, რომელზეც ვისაუბრეთ, რომ ვიყვეთ უფრო აქტიურები, ზოგიერთ დეპუტატებს ვალალებ იყოს უფრო კომპეტენტური, დაუკვირდეს სიტყვა, დაუკვირდეს ურთიერთობას, იმიტომ რომ არავისი თითით საჩვენებელი უშნო ჩვენ არა ვართ. ხალხო, თქვენ ხალხზე გეკნებათ შეხვედრები მოსახლეობასთან, თქვენ სოფლებში. სადაც ძალიან ბევრი ინფორმაცია ეხლა მე გამოვიდი, მე ვისაუბრე, მაგრამ მსგავსი საუბარი შეეძლოთ ჩვენს მეგაბრსაც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვალოდისაც, ხალხასაც ყველას. მაგრამ ამ წუთას ისე დარჩა რომ მე მოვახერხე და წარმოგიდგინეთ ის საქმე, თქვენ ეს საუბრები, თქვენს ხალხს უნდა ესაუბროთ, იმიტომ რომ აი ამაში რაც კი გაკეთდა, ყველამ თქვენ უთავრობამ მიიღეთ მონაწილეობა. ის რაც გასაკეთებელი ბევრი რომ აერთად, ვიცით, მაგრამ ამ საქმეებსაც ერთად ნამდვილად მოვიდეთ და ერთად დავიწყეთ. დიდი მადლობა, შეიძლება გამიცემდა, მაგრამ შობა აუცილებელი. აი პრესის და არასამთავრობო